მართველი პარტიის ლიდერებისა და სკოლის დირექტორების მორიგი შეხვედრა არასამუშაო გარემოში მას შემდეგ, რაც მეცხრე არხმა გაახმაურა ის ფაქტი, რომ ნაციონალები საჯარო სკოლის დირექტორებს დასასვენებლად ეპატიჟებიან, ამაში კი წინასაარჩევნოდ შესაძლოა სამართალდარღვევის ნიშნები იყოს, დირექტორებმა იმის მტკიცება დაიწყეს, რომ რესტორნის ფული თავად შეაგროვეს და კახეთის გუბერნატორს უმასპინძლეს. ჯერდი ღვინიაშვილი გუშინ მთელი საღამოს განმავლობაში სასტუმრო რები გურჯანის რესტორანში საჯარო სკოლების დირექტორებთან ერთად გეიფობდა. გუბერნატორთან ერთად იმყოფებოდნენ კახეთის სამხარეო ადმინისტრაციის, გურჯანის გამგეობისა და საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი პირები. პედაგოგები ამბობენ, რომ სასწავლო წლის დამთავრების აღსანიშნავად მათ ხელფასებიდან თანხა შეაგროვეს და გუბერნატორიც საქეიფოდ საკუთარი სურვილით დაპატიჟეს. ეს იყო დაჯილდოვება მოწინავე წარმატებული პედაგოგების სასწავლო წლის დამთავრებას უცხოს თქვით დირექტორმა და ჩვენი თანხი წამოვედით და გურჯანს, მეტი არაფერი. ეს მოხდა სამუშაო საათების შემდგომ. ერთად ვიყავით და მოვიპატიჟეთ, მეტი არაფერი. რატო კი არა, საერთოდ ერთად უნდა იყოს სკოლის დირექტორთან, რაიონის ხელმძღვანელობას და რეგიონის ხელმძღვანელობას, სულ ერთად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ერთი საქმე გვაქვს ყველას.